განვიხილოთ კლინიკური შემთხვევა, პაციენტი მოვიდა აი ასეთი მდგომარეობით, ამოსული არის 21, 22, მე-12 კვირი და არ ამოდის ცენტრალური კვირი. ამ რენტგენის მიხედვით, აი ამ სიტუაციის მიხედვით პაციენტი უნდა იყოს 10 წლის, იმიტომ რომ ამოსული აქვს პრემოლარები და კვირი უნდა ამოსულიყო 6 წლის ასაკში. რა არის მიზეზი იმისა, რომ ეს კვირი ვერ ამოდის? აუცილებლად ვიღებთ 3D რენტგენს და ვეძებთ ზეკომპლექსურ კბილს და არის ეს ზეკომპლექსური კბილი და აზრი არ აქვს რამდენი წელი დაველოდებით, რომ ეს კბილი რატომღაც შემთხვევით თავისით არ ამოვიდეს, არ ამოვა, იმიტომ რომ ზეკომპლექსური კბილი უშლის ხელს და საჭირო არის პირველ რიგში ამ ზეკომპლექსური კბილის ამოღება. და რადგან პაციენტი უკვე მოზრდილი იყო, შეიძლებოდა ამ კბილის ამოღება, მაგალითად, 7 წლის ასაკში, როცა ამოვიდა 21 კვირი და არ ამოდის მე-11 თავისი სიმეტრიული კვირი, ესე იგი უნდა ვივარაუდოთ, რომ პაციენტს აქვს პირველად ზეკომპლექსური კვილი და უნდა მოვაცილოთ ეს ზეკომპლექსური კვილი. მოვაცილეთ ზეკომპლექსური კვილი, პაციენტს ვაგზავნით ქირურგთან, რომელიც უმაგრებს პატარა მეტალის ღილაკს იმ კბილზე და გვეყრდნობით გვერდით კბილს და კბილს არ ვქაჩავთ. იმიტომ რომ თუ მოვქაჩავთ ამ კბილს, მაშინ მეორე კვილი აიწევს ზედს. მე-11 კი არ ჩამოიწევს, მე-12 აიწევს ზევით. ამიტომ ველოდებით, რომ თავისით თუ ამოიჭრება ეს კვილი, თუ არ ამოიჭრება, უკვე შემდეგი ეტაპი არის განსაკუთრებული კონსტრუქციის ჩამაგრება, აი აქ რაღაცა მყარი მეტალი უნდა გამოვდიოდეს და აი ამ მყარ მეტალზე დაყრდნობით უნდა მოვქაჩოთ ეს კვილი. არ ვქაჩავთ გვერდის კბილებზე დაყრდნობით, თორემ დაირღვევა საოკლუზიო რკალი. აი ასე ველოდებით ზედაკვილი როდის ამოიჭრება და ეს არის საბოლოო შედეგი. კვილი ამოიჭრა, აქ სხვა პრობლემებსაც ვხედავთ, ზედაკვი პატარა არის, ზედაყვის ვალი უკან მდებარეობს, სახის პროფილი შეზნექილია, ცხვრტუჩის ნაოჭი მკვეთრად გამოხატულია, ქვედაყვის ვალი წინ არის გადმონაცვლებელი. ამის გამო ამ პაციენტს უკვე ჩაუტარდა ქირურგიული გაფართოება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ვიდეო განხილვიდან არის ის, რომ არ ამოვიდა მე-11 კვირი ზეკომპლექსური კბილის არსებობის გამო. ესე იგი, დასკვნა, თუ ხედავთ, რომ კბილი არ ამოდის, ვიღებთ 3D რენტგენს, 3D რენტგენში კარგად მოჩანს ეს ზეკომპლექსური კბილი, ვამოწმებთ, ვეძებთ აი ამ მიზეზს, რის გამო ვერ ამოდის ეს კბილი, მოვაცილებთ მიზეზს და ველოდებით, რომ ის თავისით ამოიჭრას.